მითუმეტეს იცით ხო რომ აი როგორც თავადაზნაურობის წინამძღოლმა გენეტიკური კვლევა პირველმა მეგავიარე და ანალიზები მოვიდა ამერიკიდან და ჩემი წინაპრები საქართველოში 14600 წლის წინ ცხოვრობდნენ 14600 წელი. Sur ce qu'on a pas sur ce qu'il veut là-bas. Anou dirigeait les cartes les bières et Tarkhan Mouraebi qui est autre magalita des Mikharia. Vaime.